მოგესალმებით, თქვენ უკვე ხედავთ ორ გმირს ოპოზიციური მოძრაობისა. ხატო გესილება, იაგო. იაგო ხვიჩია და ლევან იოსელიანი. ესე იგი, თქვენ უყურებთ და რაღაცნაირად შინაგანად კაიფობთ იმაზე, თუ რა მოზდის იმ ძალას, რომელიც საშინელი და საზარელი შეურაცხყოფებით გავსებდა საკმაოდ დიდი პერიოდი, ხო? თვეები, მე რა თქმა უნდა ნაცებს გულისხმობ და რაღაცნაირად აი სატუწაოებით შეგნიშნეთ თქვენც შენმა ლიდერმაც, ხო? რაღაც წარემწარეები თქვა და დავიწყოთ ეგრე ინსაიდით, ფსიქოლოგიური მდგომარეობა. აა, ინიშნის მოგება, მაგარი განცდა არის და გაქვს, ხო? გაქვს. არა, დავიწყება. არა, ნუ ახლა ნიშნის მოგება გქონდეს, უყურებ ასეთ მდგომარეობაშია ჩვენი კოლეგები, მე ეგეთი ადამიანი არა ვარ. აი ეს არის. მე მაგას ვერ ვიკადრე. ცოტა უნდა დახვეწო და უფრო ცინიკური იქნები. აი ხარ კარგზაზე დგახარ, შენ? აა, სიმართლე გითხრა, იმ ყველაფრის მერე რაც ჩვენ გამოვიარეთ და პირველ რიგში ამიტომ ხო თქვენმა ძალა. აა, რო ჩვენ შევედით პირველები, როგორ არის იცით, რომ სამართალი ურმით დადისო, რა თქმა მიროა, და ემართათ ზუსტად რა. ის სამართლის უმეურემი დაეწიათ და ეხლა შემოდიან პარლამენტში არაფრით, მართლა არაფრით. ზოგმა შარლმიშელის დოკუმენტს მოაწერა ხელი, ზოგმა რაღაც სხვა შეთანხმებას მოაწერა ხელი. ყველა რაღაცით შევიდა პარლამენტში და ეხლა იმ მოწერილ დოკუმენტზე ზის და მუშაობს, რომ რასაც ზაზე შეუთანხმდა ოცნებას, ის წამოიღოს. რა თქმა უნდა. აა, ეს ხალხი შემოდის ისე რომ არაფერს ხელმოუწერლად და არ ვიცი რა დღის წესრიგი აქვთ, მაგრამ მათ ასე ვთქვათ ისტორიას თუ გადავხედავთ, რაც თქვენს და რა შეასრულეს, ეჭვმა რომ იმასაც ხელს მოაწერენ საბოლოო ჯამში. თუ შეიძლება ლეპტოპიდან გაუშვით ეს ვიდეო. აი თქვენ ხედავთ როგორ შევლენ ნაცები პარლამენტში, აი ესე შევლენ. ეგეთი ანალოგია, შეხედეთ, აი ელავ თხილად არ უნდათ და აი ბახ, იმათან. ადლობ აი ხო რა. კარგი. შენ და ნაცების დამოკიდებულებაზე მე ძალიან ვერთობ. ნუ მე წითელი მენტება ნაცებზე ხა. ბუნებრივი, აბა არა. გარდა ამისა, ნაცები საოცრად დესტრუქციული ძალა. შენ კი უნდა ქონოდა დრო, რომ ეს ამას მიხვდარიყავი. რა რამდენი ხანი გაცხოვრე სიცრუე. მოდე გულზე ხელი დაიდე. რომ ვითომ ამჩნევები გაყავდა, ვაიმე დედა, ჩვენ დედას უტირებთ, გადავჯეგავთ. ხო იყო ეგ ამბები? რამდენი ხანი გაცხოვრე სიცრუეში? სიცრუეში მაცხოვრეს არ ვიცი, რამდენად ზუსტი სიტყვაა, მაგრამ სადღაც ერთი თვე, თვე ნახევარი მაინც მეტნაკლებად ვუსმენდით და გვეგონა რომ ადეკვატურები იყო. უფრო მეტი მეტად შეიწუხებდნენ თავს მტკიცებულებების მოსაპოვებლად. ჩვენი კოლეგები ზოგადად ეს მარტო ნაცებს არ ეხება დანარჩენ პოზიციებს. ნაცები და ბოკერია იყო ერთ-ერთი ყველაზე ძლავრი ასე ვთქვათ ამბავი. მე მახსოვს თქვენ ბოკერიაზე განსაკუთრებული გართულება გქონდათ, როგორც ალეკოს, ისე თქვენ და შენს. ბოკერია მიგაჩნდათ ერთ-ერთ თავარ დესტრუქტორად და არა ნაცებში დაჟევი ვიღაცები არიან, ვისაც შემოსვლა უნდათო. არა, ნაცები როგორ იყო, იცით რომ ნაცებს ჩვენ ხო არ ვიცნობდით, ანუ 35 კაცი იყო, რომელიც გადამალეს ფაქტობრივად და საერთოდ არ ჩანდნენ საჯარო სივრცეში. შესაბამისად, ამ ხალხში მე ახლაც კი ვხედავ რესურს, არ იცნობ კაცს, არასდროს არ შეხვედრია. რაღაცა ტიპის ურთიერთობა აქვს თავის პარტიასთან. კი ბატონო. და ისინი უბრალოდ არაჩენენ. მე ხო სულ მაგას ვაკრიტიკებდი ამ ხალხს, რომ ხალხო პარლამენტის წევრები ხართ. აგირჩიათ საქართველოს მოსახლეობამ. აი ესეთი სიტუაცია არის და თქვენ საერთოდ ხმას არ იღებთ და ზოგადად მე არ მესმის ამისი რომ ამ 6 თვიან პერიპეტიებში ხალხი რო საერთოდ არ ჩანდა და მე რო გამოჩნდნენ უცფად. მაგრამ ხო საერთოდ არაფერი არ იცი კაცზე. მაგის იმედი მაინც გაქვს რომ ფიქრობ რომ რაღაცა შეიძლება კარგად არ იცნობ და რო გაიცნობ ის მე შეიძლება რაღაცა პერსპექტივები ახალი ურთიერთობების გაიხსნას. ვისაც იცნობ იმას იცნობ. ისედაც. ანუ შენ ადამიანებს დადებითად. ა მე ზოგადად დადებითი არ არის, წარმოიდგინე განწყობით დადებითად ხარ. ანუ უცნობ ადამიანებზე რასაკვირველია, გასაგებია რომ შეიძლება კითხვები ქონდეს, სად იყავით ხალხო ასეთი კაი ხალხი აქამდე. ხმა მოგეღოთ, იქნებ უფრო მარტივად მოგეგوارებინა ესა კითხვა. მაგრამ მე მაინც მაქვს იმედი, რომ ნაციონალურ მოძრაობაში არის ხალხი, რომელიც მხოლოდ ერთი კაცის ყველანაირ ნებას არ დაემორჩილება. იმედი მაქვს. კი ბატონო. შენი ცვლილების უბრალოდ კანონ პროექტის არსი ის არის, რომ თუ ადამიანი მეორედ რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში თუ სიმთვრალის გამო ჩამორთმეული აქვს მართვის, ხო, და რაღაც გარკვეული პერიოდით. ხო, იმ ჩამორთმების პერიოდში 6 თვის ვადაში. თუ დაждდება
ისევთან და ისევ ნასვამ მდგომარეობაში უკვე უნდა იყოს ჯარ იმასთან ერთად იყოს ადმინისტრაციული პატიმრობაც მაქსიმუმია ჩვენთან 15 დღე და ეს 15 დღის ფარგლებში დღეს არის მხოლოდ ჯარი დღეს არის მხოლოდ ჯარი მა და სამთვეში მართვის მოწმობის უკან იბრუნებენ მერე და ისევ მაგალითად ფემიციდის შემთხვევისას ეს აზარელი დანაშაულია ფემიციდი კანონმდებლობის გამკაცრება და გამოიღო შედეგი რეალურად შევხედეთ და ვხედავთ რომ დანაშაულმა იყო ასგულის ფემიციდი ოჯახური ძალადობა ეხლა გაცილებით კაცრად იჯება ვიდრე თუნდაც თუნდაც ეს პრობლემა ასე მწვავედ გამოჩნდა და ფაქტებმა იყო თქო არავინ არ მალავს ამ ფაქტებს მაგრამ სტატისტიკა გვეუბნება რომ დანაშაული სასჯელის შიშით ამ დანაშაულს არ შეადგენს ეხლა ანალოგიურად რატო არ შეიძლება მართლაც უსერიოზულესი პრობლემა და დიდი ტრაგედიების მომტანია რატო არ გინდა რომ ხმა მისცე აი ამ მოდი ცოტა სხვანაირად შევხედოთ ამ ამბავს მეც ლევანიც იურიდიული კომიტეტის დღეს რო საუბრობდით წევრების უდიდესი ნაწილი ვართ მსხვერპლი საბჭოთა იურიდიული განათლების საბჭოთა იურიდიული ფაკულტეტის ხო გერმანულისაც ხო გერმანულიდან გადმოიტანეს საბჭოთა ის ამერიკულიდან არ გადმოუტანიათ მაგრამ ჩვენ საბჭოთას შინაარსი გვესმის გერმანულის არც სამართლო უხონია არაფერი არ ხონია თელეს პერიოდი სამართალია და იქ კი მესმის კონტინენტურია მაგრამ კონტინენტურის სხვადასხვა რაღაცები აზღვევს მათ შორის დამოუკიდებელი სასამართლო რაც არასოდეს არ ხონია შესაბამისად ვიძახოთ რომ ჩვენ გერმანული სამართალი გვაქვს ეს უბრალოდ არასერიოზულია შეიძლება რაღაც გადმოწერო მაგრამ მას თუ სხვა სასამართლო ასრულებს არა ისეთი როგორიც უნდა იყოს დამოუკიდებელი კაც მარცის რას მიიღებ პრობლემა არსებობს ერთადერთი მეთოდი რომელიც ამ სკოლას ქონდა იყო აკრძალვა და შეზღუდვა გესმით? ანუ მთელი ეს საბჭოთა, რასაც ქვია საბჭოთა სამართლის სისტემა, სინამდვილეში ნიშნავს იმას, რომ პრობლემა დავინახე, იმას მოგვარებას კი არ ვიფიქრე მართლა რაღაცა სხვა გამაკაცრებისა. არამედ პირდაპირ დავნერგო შიში, გავამკაცრო კანონი ასე თუ ასე. რომელსაც სინამდვილეში არ გააჩნია შინაარსი. შინაარსი სინამდვილეში გააჩნია არა სასჯელის სიმკაცრეს, არამედ სასჯელის გარდუვალობას. ეს ორი სხვადასხვა რამეა. ჩვენ თუ მართლა ვღელავთ იმაზე, რომ შემცირდეს თვალი ხალხის მიერ ხო დანაშაული. ამისთვის ყველაზე ეფექტური გზა არის ის, რომ ყველა ადამიანმა იცოდეს, რომ რამეს თუ დაარღვევს, ის არ დარჩება დაუსჯელი. არა ის, რომ 1000 ლარით დაიჯება, ანუ 2000 და დაუსჯელი არ დარჩება. ანუ ყველაზე ის კანონებს. ხო, შეიძლება ცოტა იყოს სასჯელი, მაგრამ ის იქნება გარდუვალი. ეს ამაზე დგას სამართლის სისტემა. მაგრამ ასე უცებ ამას ვერ მოახერხებ. არა, არა, მაიცა როგორ ვერ მოახერხებ, კაცო, ამაზე დგას, ანუ ფიზიკურად ეს არის ერთადერთი თემა. ანუ ეს მარტო ამ კანონს არ ეხება. გეტყვი ახლა როგორ ზოგადად, მაგრამ ამ კანონს ყველაზე ამ კანონის ფარგლებში ამის აღსრულება შეიძლება ყველაზე მარტივად. მაგალითად, თუ რამე მართლა ამცირებს ავარიების რაოდენობას, ეს არის ვიდეო კამერები. იბატონო, რომელიც აი წარმოიდგინე ადრე როცა არეყენა ვიდეო კამერა, ყველა მიცოდა რომ ნუ ახლა პატრული თუ არ დაინახეს, ადმი იარე ნეი სიჩქარით. სანამდვილეში ხო სიჩქარის გადაჭარბება არის პრობლემა, რომელიც როგორც წესი იწვევს ფატალურ შემთხვევას, ანუ შეუსაბამოდ მაღალი სიჩქარე და კარგავ კონტროლს. ხო, რა მარტო, მე ვიტყოდი. ცხადია, მაგრამ ხო ეს ძირითადად, ანუ შენ თუ მიდიხარ 20, ხო არაფერი დაეჯახები, დაეჯახები არ მოხდება. შენ თუ მიდიხარ 20 და ხარ მთვრალი, გადახვალ საწინააღმდეგო ზოლში და დაეჯახები. არა, ეს ეს ხო არ არის, რა თქმა უნდა. ფეხით მოსიარულე. არა, კი ბატონო, ყველაფერი შეიძლება იყოს, მაგრამ ზოგადად ხო პრობლემაზე ვლაპარაკობ. და აბა როგორ ვიდეო კამერა ხსენე და თუ ვიდეო კამერები განსხვავებული მიდგომა ამ პრობლემას. ერთი წუთი, ერთ დავამთავრებთ. ანუ წარმოიდგინეთ, ჩვენ უნდა სჯიდეთ სინამდვილეში დარღვევას. ადამიანი თუ არ არღვევს, ანუ თავი პრობლემა ასევე საბჭოთა მიდგომის რა იყოს რა ნასვა გაი რა იყო გაი რა იყო თავისი შინაარსი რა გაი იყო ტიპი რომელიც გაჩერებს შენი მანქანით მიდი ხა იგერასა მოს გზაზე არაფერს არ აშავებ და ეძებს მერე პრობლემას ეძებს პრობლემას გესმის ხა იგერასა მოს იყოს რა ნასვამიო რა თუ არაფერს არ არღვევს იყოს ნასვამი არა მაგა მაგამდე არ მივსულა შეიძლება ეგეც ეგ არის ეგ არის ამას ამბობ მე ეგ არ მითხოვს ჯერ ანუ მაგას რაღაცა თავისი მისვლა ჭირდება იქ ნახე ჩვენ ჩემი აზრით რაც თუ მართლა გვინდა ამ პრობლემის მოგვარება რომ ადამიანები არღვევენ ჩემი აზრით ჩვენ უნდა არ უნდა გავატაროთ არც ერთი დარღვევა რითაც შეგვიძლია ხო და ამის გზაზე ამის კონტროლი არის მარტივი როგორც კი საქართველოსში დააყენეს ვიდეო კამერები ხო ვიდეო კამერები ეგრევე იკლო ასეთმა რიცხვებმა და ზოგადად არ შემცირდა არაფერი როგორ არა შეცვლიდა როგორ არა ავარიების რაოდენობა წელს უფრო მეტია ვიდრე იყო შარშან არა წელს წელსაც და შარშანსაც იყო მაგრამ როცა დააყენეს ეს ცოტა ადრე და სტატისტიკას გეუბნები როგორ მერე მაშინ არაღი ხებოდა არა არაღი როგორ არაღი ხებოდა ანუ როცა კამერა იყო როგორ არაღი ხებოდა მასე ახლა მეგონი არ არის მასე დეტალური დისკუსიების დრო მაგრამ პროსა რო გაგაგებინო რატო არ უჭერ ხარს ამას გეუბნები რა ჩემი აზრით ის კი არ არის თავი რომ იქ რაღაცა თქვათ რომ სიმთვრალის გამო
ნახევარი წელი რო პრავა წაგართვეს, ერთი წელი წაგართვენ პრავას. ანუ ისიც მურტალია ნახევარი წელი რო გართმევე. მაგრამ ამის მიუხედავად ადამიანები ხო ასე მაინც იქცევია. ამიტომ ხო, ესე ამიტომ ხვდები რომ ეს არ არის, ერთი წელი იყოს იგივე მოხდება. კი, რა არის ეფექტური? ხო, ეფექტური როგორც წეგან გითხარი, არის მეთქი რომ ყველა კონკრეტულ საქმეზე, ყველა კონკრეტულ საქმეზე როცა დარღვევა მოხდება. ეს ყველაფერი იყოს აღსრულებული და მეორე, მართლა დავადგინოთ რა არის სიმთვრალე. ჩვენ ხო სიმთვრალის გამო არ ვაჯარიმებთ ამ წუთას ადამიანებს. ეს ეხა მესამე მოსმენის საკითხი. არა, ნახე, ბარემ დავასრულებ ასე და ვсё. ნახე, სიმთვრალე რას ნიშნავს? სიმთვრალე არის ერთი ევროპაში როგორც განმარტავენ და ლევანი მაციცის ეს და თვითონაც ხონდა მომზადებული, რომ ისინი სხვანაირად განმარტავენ სიმთვრალეს. ჩვენთან რაც სიმთვრალე ითვლება, ეგ არაფერ შუაში არ არის იმასთან, რასაც ჩვენ ვებძვით. ესმით, ადამიანმა ერთი ბოთლი ლუდი რო დალია. მაგას რო ვთვლით სიმთვრალედ, ეს კაცი მიდის თავისთვის მშვიდად. არაფერი არ დაურღვევია. არც მთვრალი არ არის. უბრალოდ უგდებს. გესმით, ანუ რაღაცა მოფიქრებული გვაქვს ჩვენ, მოფიქრებული გვაქვს, რომლის გავსით სამყაროში იშვიათათაა გვინმეს მოფიქრებული, იმიტომ რომ სიმთვრალე სხვა რამეს ნიშნავს, რასაც იქ ჟიან კაცრად ის სხვა რამეს ნიშნავს. ჩვენ ჯერ არ მოგიგვარებია საკითხი, რას ნიშნავს სიმთვრალე და ვამკაცრებთ ღონისძიებაზე სიმთვრალეზე, რომელიც სიმთვრალე არ არის. გავიგე. აქ ჩაახვია ახლა. ა ვიცი, ახლა იცის რომ ასეთ რამეში არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ჯერ ერთი პირველ რიგში გეტყვი იმას, რომ საბჭოთა კანონმდებლობასთან არანაირი კავშირი არ აქვს იმას, რაც ვლევით ჩვენ შევიტანეთ. ეს არის ანალოგი ამერიკული და ევროპული გამოცდილების და ეს გამოცდილება ამობს ერთ რამეს, რომ როდესაც ადამიანი არის ნასვამ მდგომარეობაში, ეს მეცნიერულად დადასტურებული რომ მას არ შეუძლია მართოს მანქანა იმ დაგვაროთ რომ ორიენტაცია არ აქვს, კოორდინაცია არ აქვს. ეს შეგრძნებები და უბრალოდ შეუძლებელია რომ მაგ ობიექტური მოცემულობა ასეთი ხო და ახლა მე თუ ვიღაცა დაეჯახა და იმ სხერპლა მე კაი დროსია იმ ადამიანს ვეღარ აღვადგენთ მე უკვე მკვდრეთით. ამიტომ რამე სიახლე კი არ არის. ეს არის 50% შემცირდა ევროპაში მსხვერპლის რაოდენობა ბოლო 10 წელიწადში, იმიტომ რომ ასეთი გამკაცრების გზით წავიდნენ, მაგრამ მარტო ეს არ არის საკმარისი, იქ აუცილებელი არის ინფრასტრუქტურის მოწყობა შესაბამისად, იქ აუცილებელი არის უსაფრთხოების ზონების გაზრდა და ასე შემდეგ. ეხლა ამაზე კამათი იცის ადამიანები გიყვანს, რომ მაშინ არანაირ კანონს აზრი არ აქვს, რომელიც რაღაცას კრძალავს იმ დაგვარს, რომელიც სხვა ადამიანს აზიანებს, ხო? ლოგიკა აქამდე მიდის მაშინ ეხლა. ამიტომ ამაზე ნუ ვიდავებთ. მით უმეტეს, როდესაც ადამიანი ნასვამია, ყოველას გონია რომ ყველაზე მაგარი ის არის, აკეთე ვადილა ამ დროს, ხო? აი, დავასრულებ რა. ჩემი აზრით. დავასრულებ. უბრალოდ ჟილკოპში. რისი თქვამდე იცი? რისი თქვამდე იცი? ეს რო ეხებოდეს რაღაცა ყოფით ამბავს, რომელიც გამოსწორებადია. ეს სხვა საკითხია, მაგრამ 23000 ადამიანი დასახიჩრებული ბორო იმას აქვია 4 წელიწადში და 2000 კაცამდე არის მკვდარი. ეხლა ეს ამ ადამიანებს ვეღარ უშველი. ხო ხდებით არა და უკვე ამან ისეთი მასშტაბური ხასიათი მიიღო, რომ ეს სადღაც უნდა გაჩერდეს და ჩვენ სამწუხაროდ აღმოჩნდა ეგეთი რაღაცა ჩვენ რეალობაში, რომ ქართველები ძალიან მაგრა ვიხდით ფულს ამ ნართვისმოწმობის დაბრუნებაში, ხან 5ჯერ და ხან 10ჯერა ფული გადახდილი, მაგრამ იმეორებენ ისე ნასვამები ჯდებიან საჭესთან და ამიტომ პატიმრობა როცა იქნება მე რე შეიძლება ერთი დღის თავისუფლების აღკვეთას დარწმუნებული ვარ უფრო მოერიდებიან ვიდრე 1000 ლარის გადახდას. ეგეთი ესია და ეს საერთოდ უნდა დავიწყოთ. თქვათა 5% ხდება დაახლოებით სიმთვრალე. 5% ავტოსაგზაო შემთხვევა. 95 ფსხიზელი შვება. მაშინ თუ ჩვენ ასე ვუდგებით ამას, მანქანით გადაადგილება უნდა აკრძალოთ საერთოდ. არა, არა, იაგო, ის 5% რო ხდება, იქ არა, იქ 5% რო ხდება, იქ ფატალური შედეგის ალბათობა არის თითქმის არა, მე მეგონა რამე სერიოზული არგუმენტები ქონდათ, გასაგებია გირჩი სტილი ჯილკომენ უბრალოდ. არა, სალვა. შენ ანუ მე არ მომწონს, როდესაც თავისუფლების იდეა და ზოგადად ინდივიდუალური ადამიანის არგუმენტების შეზღუდვა ინდივიდუალური ადამიანის სასარგებლოდ. ფეხბურთელი ადამიანის უფლება არ არის, არ დაეჯახა. ადამიანები სულ გარდაიცვლებიან. ჩვენ როგორ ნებისმიერი არ არის. და მათ შორის ავტოკატასტროფა სულ მოხდება 95%. აქ საუბარი არის ხიზლები შვებიან, ლევან, ხიზლები. მოდი ესეთ რაღაცა შეგეკითხები მაშინ. ადამიანს თვალები აუხვიო. ხო, თვალები აუხვიო და დასვა საჭესთან და წადი იარეო. თანახმა ხარ მის ამის ამაზე? არა, რაზია იცით? ავარია რო მოხდება. ერთმანეთში გაარკვიონ და პოლიცია არ ჩაერიოს. ვისთან? გარდაცვლთან გაარკვიონ. ეგ არ მითხავს ანუ. მაგრამ საინტერესო იდეა. ცუდი შეიძლება არაფერი არ იყოს მაგაში, უბრალოდ თავისი ადგილი აქვს პოლიციასაც, მაგურთიათობაში და სხვაში. თან სადაზღვეო არსებობს, ხო, ეგეც არის.
სადაზღვო საკე ბიზნესი. სადაზღვო სიცოცხლე. ეს მასე მე მგონი არასისტემურად ჩვენ ამაზე ვერ ვილაპარაკებ. ხო იცი რომ მართალი ვარ? არა ხარ. აი ხო იცით, არწმუნებული ვარ 100%. არა, უბრალოდ შენ ეგეთი პარტია გაქვს. არა, არა, ეგეთი პარტია გაქვს. შენ რა შვებს ჟილკოპ? შენ იძახი რომ მაშინ თუ არ არღვევს, იყოს ბოლომდე გახეული მთვრალი. კოორდინაცია აკადემია. სიმთვრალე რა არის, არ ვიცი, ხალხო. სიმთვრალე რა არის, არ ვიცი. ზოგისთვის რო ჩაბერავს ამდენს, ის არ ურღვევს კოორდინაციას. ზოგისთვის რო ჩაბერავს და ნაკლებია მო, მაინც დაურღვევს. ანუ აა ორგანიზმის თავისებურებაზე. ანუ შერასაც ამბობ, რა ჩვენ დოზები გვაქვს დღეს, იმაზე ბევრად უფრო პრობლემური არის უძინარი ჯდომა. საჭესთან უძინარი ჯდომა უარესია, შავა. დოზებზე შეიძლება ვიდაოთ, მაგრამ იმაზე რო ეხლა ნასვამი საჭესთან ჯდომა. არა, ეგ ხო არის ამბავი, ეგ ხო. არა, დაეშ, გავეშვათ, გასაგებია ეს პოზიცია. ეს პარამეზე ვილაპარაკოთ, ამაზე შეიძლება. და ძალიან ეგზოტიკური პოზიციები აქვს ყოველ. რა ეგზოტიკური, ძალიან მარტივი პოზიცია მაქვს. ადამიანი თუ არ აშავებს, არ დასაჯდა. თქვენ ძახით რომ წინასწარწმოთ რომ რამე არ დააშავოსო და მე არ ვარ მაგის. კი ბატონო. მოდი ვილაპარაკოთ ახლა ძალიან მნიშვნელოვან ამბავზე, როგორც არის თვითმმართველობის არჩევნები. კი ბატონო. ჯერ საერთოდ სხვა რაღაცაზე მინდა კითხოთ ჯიგრულად, თუ გაქვთ ეგ ჯიგარი დღეს რომ გამოავლინოთ და როგორც პოლიტიკოსები არინახავთ, ბადამდელი არჩევნები კიდე გინდათ? ვადამდელი არჩევნები მინდა რას ნიშნავს? Ну ай гай, всё, კარგად ხარ, პარლამენტში ხარ, რაღაც გინდა ეს ვადამდელი არჩევნები? და უფრო კარგად მინდა ვიყო. ანუ გინდა? არა, რაშვაშია, წარმოგიდგენ. იმავე უღამზე ხარ ვადამდელზე, როგორც ეხლა ხარ, როგორც მაშინ იყავი, როცა გჯეროდა რომ გაყავ. შენ რა იცი რა მუღამზე ვიყავი მაგ? მაშინ იძახდი რომ არ ვარ გარწმოადგენს. არა, მაშინ არავინ არ იყო პარლამენტში და ვამბობდი რომ ასეთ პარლამენტში დავას თავიდან ჩატარდეს ჯობია და ეხლა როცა ახლა შემოვიდნენ. არა ხა ნახე, ახლა გეტყვი რას ფიქრობ? ჩემთვის ეს არჩევნები, ანუ შემოდგომას რაც მოდის, ეს არის მართლა საპარლამენტო არჩევნები ჩვენთვის. ისევ. ისევ საპარლამენტო, ოღონდ სხვა არგუმენტით. მესმის ეს არგუმენტი. ნახე არგუმენტი რა არის? ანუ თელი მათ შორის ჩვენი ამომრჩევლების დიდი ნაწილი გვაკრიტიკებს იმაზე, რომ ნუ რაღაცა ჯაფარა წავიდა, რაღაცა წავიდა და თქვენ პარლამენტში სამი კაცით ოფნა არ გეკუთვნით. იმიტომ რომ იმან ხო? ხო, ანუ ეს არგუმენტი მე ხო მინდა რომ მე ხო ამ ქუნდა ვიყო რაღაცა პერიოდი ამ პარლამენტში. იგივე უნდა აიყო. თუ სამი წელი, ხო, თუ სამი წელი ვიქნები ამ პარლამენტში, მინდა რომ წესიერად ვიყო, რომ არავის არ სათაკილო არაფერი არ იყოს. ამიტომ მინდა ავიღო იგივე რაც მქონდა, მინიმუმ, უფრო მეტი ფლატუკეთესი. თუ იგივე ავიღე 3% და ვადამდელი არჩევნებით აინიშნა, ხო არაფერს არ ვკარგავ, პირიქით უფრო მეტ ადამიანს შევიყვან ვადამდელი არჩევნების შემთხვევაში. თუ უფრო მეტი ავიღე, უფრო მეტი ის მე უფრო მეტად შევიყვან, მაგრამ დაუშვათ ვადამდელი არ მოხდა. მე ავიღე უფრო მეტი, მაგრამ ვადამდელი არ მოხდა. მაგრამ მოცემამაც აიღო 50 სამზე მეტი აი 57. ამ შემთხვევაში ჩემი წონა როგორც უფრო მეტი აღებული ადამიანი გაიზდება. გაიზდება ამ პარლამენტში სანამ ვიქნები. ამიტომ გასვლა არაფერი არ დამაკლო. ხო. პირიქით. არა, შეიძლება დამაკლო, მაგრამ ავანაზღაურე. კი ბატონო. ანუ ეს შეიძლება სათქმელი. ამიტომ ჩემთვის თავარი ამოცანა არის ის, რომ მე ავიღო მინიმუმ რაც მივიღე ის და უფრო მეტი. თუ ამას გავაკეთებ, ამას შევასრულებ. ვადამდელი არჩევნები მოხდება თუ არ მოხდება? ნაკლებად გაკეთდება. ნაკლებად მაღელვებს. კი ბატონო. მირჩევნია მოხდეს? იქნება გამოგვიგო. მაგრამ დაანაც ხა? იცი როგორ არის, მირჩევნია მოხდეს, იმიტომ რომ მეტი შანსი მაქვს, რომ უფრო მეტი ადამიანი შევიყვანო. ნაკლები თუ აიღე ახლა? არა, ნაკლები თუ აიღე, იდეაში არც არც პარლამენტში ყოფნით ვისი ამონებ, იმიტომ რომ წახვალ. არა, წავალზე არ არის, ვერ ვიქნები ისეთი თავდაჯერებული, როგორც სამი წელი იწერია. ისეთი თავდაჯერებული ვერ ვიქნები, როგორც მჭირდება რომ იყო რამის მისაღწევად. რაში გამოიხატება? აი რო აიღო იმაზე ნაკლები 0.5%-ით დაც კი. არა, ეგ 0.5%-ით დიდი არაა, რამდენ ხო მაგაზე არის საუბარი ხა? რამდენი ნაკლები ნაიღო? არა, დამნიშნულობა ხა ესე ხო არ ვიცი. არა, მაინტერესებს შენ უხერხულად რა შემთხვევაში იქნები პარლამენტში? რავი ახლა რო ავიღო 1% არ გამისწორდება ხო? 2? 2 ნუ არც 2 არ გამისწორდება, მაგრამ ვიღაცები მაინც იტყვიან რომ ის არ აქვს, ვიღაცები იტყვიან რომ მაინც არაუშავს შეინარჩუნეს, მაგრამ მე არ მინდა არც 2%, მაგაზე არ ვიქნები თავდაჯერებული, რაც საჭიროა ამ პარლამენტში იმისთვის რომ ამას მივახციოთ. ამიტომ ჩვენს მხარდამჭერებს და ქართული ოცნების ყოფილ მხარდამჭერებს თქვენი ტელევიზიის მეშვეობით მიმართ რომ ძალიან გჭირდება მეგობრებო არჩევნებზე მოხვიდეთ და გირჩი შემოხაზოთ. აი ყველაფერს გავაკეთებთ მანამდე იმისთვის რომ ეს გააკეთებინოთ. დოკუმენტზე თუ არ აქვს ხელი მოწერილი ისე რომ შემოვიდნენ. მე რიგ პრეტენზიებს ვერ იყვია. პრეტენზია უკვე აქვს. ხო, ბიჭო, ეგ ანუ 53%-ზე რო იძახიან რომ რეფერენდუმი იქნებაო. ხო. ეს 53% ხო მართლა ჩვენი იდეა იყო? კი.
იმითი რომ თქვენ მოი კი ადგილობრივ თვართველზე მიგვება. მაგას და ამბობთ რომ ეს რეფერენდუმია თქო. მაშინ მაშინ პირველი მაქედან დაიწყო. კი. რო დაგვაბულინგეს პირველი აქედან იწყებოდა ეს ამბავი. აი ეს ხო. აუ მაშინ 43-ზე არ იყო ლაპარაკი, მგონი უფრო მეტ 48-ზე იყო. 48-ზე იყო, მაგრამ ნუ ხა ესეც 53 ხო ვაჭრობის შედეგია, ხო არაფერი ციფრი სხვა ეს არ არის. შესაბამისად მაშინაც ხო შეგვიძლია ვაკეთოთ 48-ზე ვიდეო. ახლა მაღაზიაზე გეგმავენ კამპანიას. 48-ზე დაგვაბულინგეს და 53-ს მოაწერეს. აბაბიჭო, ეგ არის ისტორია. აბა და ანუ ახლა ეს ხო უკვე ნიშნავს შენ 53-ისთვის რომ ამზადებს შენ სამორჩელებს იქ ტარდება რეფერენდუმს რო ეძახიან. რეფერენდუმი ტარდება ნაცხოვრების კამპანია ხო ასე იგეგმება ამ წუთას, ხო? 53 არ გავატანოთ ხოცებს. ხო ეს არის მაგათი კამპანია. ეს 53 საიდან მოდის? იმ დოკუმენტიდან რომელსაც ხელს არ აწერენ. ანუ პრეტენზია მაგის აბსურდია რა. ხო, აბსურდია, ხადია. მაგიტომაც მგონია რომ საბოლოო ჯამში მიხვდებიან და მოაწერენ. უბრალოდ დრო ჭირდება როგორც ჩანს ადამიანებს მისახვედრა. კი ბატონო. შესაბამისად მე როგორც გავიგე, თქვენ მუშაობთ პარლამენტში, თქვენ მაგალითად შენი წავე ამონათქმებები ხილე ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით, ეს კომიტეტის თემა იყო და მე ვიცი რომ თქვენ კონკრეტულად ამ მიმართულებით ბევრს გააკეთებთ, მაგრამ ეს იყო თქვენი მიმართულება ოდითგან და ჯაფარა რატო არჩანდა იქ? პრარდადის პარლამენტში. ა შემოვა ნაცემთან ერთად თუ როგორ არის? არის. იყო შემოსული. ხო, იყო. მასე იყო შემოსული, ხო, კომიტეტებზე არ დადის. ხო, ნუ ნახოთ რა, ხო, და იაროს, აბა რა უნდა ფასს. ხო და შესაბამისად თქვენ ნორმალურად მუშაობთ და მაინდამაინც ახლა რომ აი თავი გადაიკლათ რომ ადამიანები გვინდა და ეს არჩევნები არ გამოხატავს ხალხის, ეს პარლამენტი არ გამოხატავს ხალხის მიერ გამოხატულ გამოსახულ არჩევანს ეგ მიდგომა არ გაქვს. ეგ არასდროს არ მეთქვას. ეხლა მითუმეტეს არ გაქვს, კი ბატონო. შალვა, მე ერთი რამე მინდა ვთქვა რა, რომ აი 4 წელი გავა ძალიან მალე, ფაქტიურად 1 წელი უკვე გავა. 4 არა, 3.5. ხო, 3.5 დარჩა, 9 წელი გავიდა, ნუ საპარლამენტო საქმიანობის 1 წელი უკვე იწურება. და 4 წლის მერე ჩვენ თავს ხომ დავკითხოთ, რა გავაკეთეთ ამ პარლამენტში, აი რომ ეს 4 წელი რო ვიყავით. კონკრეტულად გაქვთ უკვე კონკრეტული შეტყვა? რა შეტყვა? ხო და ამის თქმა მინდა რომ რო დავამთავრებ ჩემს საპარლამენტო საქმიანობას, მე მინდა რომ თქვა რომ აი ეს გავაკეთე, ეს გავაკეთე, ეს თუნდაც ერთი ხელზე ჩამოვთვალო, მაგრამ მქონდეს სათქმელი. მარტო ის კი არა რომ ეს დავაინიცირე და ჩამიგდეს, ეს დავაინიცირე და ჩამიგდეს. არამედ ეს გავიტანე. ანუ რაღაცა გავაკეთე. რისი მჯერო და გავაკეთე. არ ვიცი, შეიძლება მე მჯერო და არასწორეთ, მაგრამ მაინც შევძელი რომ გამეკეთებინა. ეს არის. მე ამაში ვხედავ პოლიტიკაში ყოფნის არს რომ თუ რაღაცის გჯერა შედეგი დადო და არა ის რომ უბრალოდ პროცესში იყო და ამ პროცესით რა ვიცი ანისიამონე ფაქტია. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა ორივეს შენგან და ისევ დავიწყო. ადგილობრივი არჩევნები რომელსაც ემზადები და ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი სადაც თქვენ ისტორიულად კარგი შედეგები ქონდათ არის თბილისი. აი როგორ ემზადებით, სიაგე ექნება, ერის კანდიდატი იცით თუ არა, რაიმე კოორდინაცია გექნება თუ არა, სულ ამაზე გახვირია რომ კოორდინაცია გვინდაო, თუმცა მე მგონი არც ერთი პარტია არ არის ამაზე თანახმა რა. ბოკერია იძახის კოორდინაცია უნდა იყოს, მაგრამ ბოკერია საერთოდ არავინ აღარ არის. ელექტორალური ნულია და მითხარი ამე როგორ ემზადებით მერის არჩევნებზე, არჩევნებისთვის თბილისის და ასე. ა მერის არჩევნებზე ძალიან მომზადებით ხო რო გითხრა არა ამ წუთას მაგაზე არ შეიძლება კანდიდატიც არ გყავდეთ ხო შეიძლება კანდიდატიც არ გყავდეს აა მომზადებით პროპორციული არჩევნებისთვის ხო როგორც თბილისში ესე სხვაგან ყველგან ფაქტობრივად ვეძებთ კანდიდატებსაც იმიტომ რომ ყველა რაიონში ჩვენ ფაქტობრივად ვიღაცა ხო უნდა გყავდეთ ხო ვიღაცა შეიძლება არ გყავდეს მაგრამ ზოგადად ჩვენ კარებს ვხსნით ფართოდ ფაქტობრივად ცოტა ხანში გამოვაქვეყნებთ იმ ხმათა რაოდენობას, რომელიც დაახლოებით საჭირო არის სხვადასხვა რაიონების მიხედვით და ვეძებთ ადამიანებს, რომელსაც აქვთ ამბიცია, რომ საკუთარ რაიონში ამდენი ხმის აღება შეუძლიათ. ხმათა რაოდენობა რისთვის არის? აი მაგალითად სადღაც ჩემ მშობლიურ რაიონ მარტვილში სადღაც 600-დან 800-900 ხმამდე იქნება საჭირო იმისთვის, რომ საკრებულოში ერთი ადამიანი ყავდეს. კი ბატონო. აი ესე არის სხვადასხვა რაიონების მიხედვით. ჩვენ ახლა ცოტა ხანში კონკურსივით გამოვაცხადებთ, სადაც სხვადასხვა რაიონების მიხედვით ჩვენი თანამოაზრეების ძებნას დავიწყებთ, ვისაც უნდა იყოს ჩვენი წარმოადგენელი საკრებულოში და ჩვენთან ერთად თვითონაც იზრუნოს იმაზე, რომ საჭირო რაოდენობათა ხმა 3% ასაღებად და 3% როგორც გითხარით, დიდი ციფრი არ არის, ანუ ბარიერი არის 3%-ია ბარიერი. ხო. 2.5 არის თბილისში.
ორნახევარი ხო? თბილისში დანარჩენში არის 3%, 3% სხვადასხვა რაიონების მიხედვით არის X რაოდენობის ხმები და ეს ხმები ხო? და ხო, 600-დან 900-ამდე მარტვილში, რომელიც აი საერთოდ არ არის შეუძლებელი ამოცანა თუ რასაკვირველია ადამიანს რაღაცა მოინდომებს და მთელი ახაცა ეს ნახევარი წელს თუ რაღაცა. Ну, ახლობლებიც აყავს ალბათ. ხო, რაღაცა. ამიტომ წარმოიდგინეთ, რომ ფაქტობრივად არსად არ არის შეუძლებელი ფიქრი იმაზე, რომ წარმომადგენელი ყავდეს და ჩვენ ამ მიმართულებით წავალთ, ჩვენს კამპანიას მივხედავთ, კოორდინაციას რაც შეეხება, რავი, ხმების დაცვის თვალსაზრისით ჩვენ არანაირი პრობლემა კოორდინაციასთან დაკავშირებით არ გვექნება. პირიქით ფიქრობ, რომ აქ სხვადასხვა ადამიანებმა, რომელსაც რა ვიცი, უნდათ რომ თავიანთი ხმები დაიცვან, ყველგან ჩვენ ვერ გვეყოლება კომისიის წევრები ან წარმომადგენლები და კარგი იქნება თუ კოორდინაციას ერთმანეთს ისეთ ადამიანებს შევარჩევთ, რომელიც სანდო იქნება, რომ ხმა დაიცვას. მე მაგალითად ნებისმიერ ჩემს წარმომადგენელს, რომელიც იქნება, ყველას ვეტყვირო, როგორც ჩემს ხმას იცავს, დაიცავი. ეხო გააკეთეთ ამ არჩევნებზე, ჩვენ არ მოგვიწერია ხელი, მაგრამ რა შეიძლება გამოიღო? არ გაკეთებულა გან არ მოგვიწერია. არ გაკეთებულა. როგორ არა, ხმების დაცვას ხო მოაწერეს ხელი წინასწარ. შეიძლება ხელი რაღაცას მოაწერეს, მაგრამ ისაცაც მე ფიქრობ, არ გაკეთებულა. ანუ წარმოიდგინეთ, არჩევნების მეორე დღიდან მოყოლებული ჩვენ სუ ვიძახთით, რომ მოგვაწოდეთ კიცებულები იმ პერიოდში ჩვენ ეთერები რო ნახო, აი რო ბოიკოტს რო შეუერთდით, იქიდან დაწყებული ერთ კვირაში ვიწყებთ საუბარს და მთელი ორი კვირა ვლაპარაკობთ მხოლოდ ერთ და იგივე. მაგაზე თქვენ ორს ისეთ შეცდომები აქვს დაშვებული, პროსტა ეხა მე აღარ მინდა გავიხსენო. მე მზადა ვარ გიპასუხო, არ მაქვს. აი ეხა რა გაყალდა და გადაყევით გიჟებს რა. არა, არა, ბოლომდე არა, მართალი. ბოლომდე არავინ არ გაყო მაგაში ეს. მოლოდი არ არის ხარ ხალხი. ბოკერია და ბურჯანაძე. ბურჯანაძე და ბოკერია არ შედია პარლამენტში. აუ, ერთი წუთით ბოდიში რა, რაღაცა უნდა გაჩვენოთ. გეხოცებთ გაუშვით რა ეს ის ლეპტოპი. ბრასაკეთეს ბოკერია. ბოკერია, ჩვენი ამოცანა ხელსულო ყველგან შევაწუხოთ. საწვავის ფასის შევახსენოთ და გორში, თაკარამზეში დგას ცენტრალურზე მარტო რაცა სკემებით ვაფშე ხალხი არ არის გარშემო. ვიზე ლაპარაკებად ჩორტიოზნაეთ. აი ეს არის ამის ელექტორალური ნამდვილი იერი და სახე. შეხედე. სიგიჟე ხო, სრული. მაგალითად ქუჩის პოლიტიკა ძალიან მაგრა იყო. რაღაცნაირი გამოცდილება იყო ახალი. ეს ლირიული გადახვევა იყო. თვითმმართველობის არჩევნებსო დაუბრუნდეთ. თვითმმართველობის არჩევნებზე გაინტერესებს რა გეგმები გვაქვს? ხო, ანუ მერობის კანდიდატი თბილისში გეხოლება თუ არა და ასე. მერობის კანდიდატს რაც შეეხება ახლა ალეკოს იცირო ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა ამ თვალსაზრისით. მაგრამ ეს ხო ვერ დადგება რა. აა, ხო რა ვიცი, რატო ვერ დადგება? იქ უარი არ უნდათ მანდატზე? არა, არა, აუცილებ. აა. მოკლედ, ყოველ შემთხვევაში გვეყოლებიან კანდიდატები და ჩვენ ზოგადად ეგ არა გაქვთ გადაწყვეტილი, არ იყო იქნება. ხო, ეს არა გაქვთ გადაწყვეტილი, მაგრამ ის გადაწყვეტილი გვაქვს, რომ ჩვენ ძირითადად საარჩევნო კამპანია იქნება თბილისსა და თბილისში. და იმიტომ თulit რომ ახლა თბილისს დიდათ ვერ გავსდებით და არ გავსდებით. რესურსი არა გვაქვს, პატარა პარტია ვართ, ახალი პარტია ვართ და ასე შემდეგ და სწორია რომ იქ იმას მოახმაროთ რესურსი, სადაც შანსი გაქვს წარმატების, ხო? აა, თუ ვიღაცას ასეთი ენთუზიასტი გამოშდება, როგორცა იაგო მახსენა და სადღაც ვიღაცა თავს გაიგიჟებს, ეხლა ეგ სხვა საკითხია, მაგრამ ძირითადად ამიტომ არ გაიგიჟებს არა. მა ძირითადად ჩვენ კონცენტრირებული ვქნებით თბილისს და თბილისში შევესდებით, რომ ყავდეს ის 10 კანდიდატი, რომელიც რეალურად აი შედეგს მოიტანს დედაქალაქში. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ სტრატეგია და ჩვენი მაჟორიტარები მინდათ რომ კარგი გყავდეთ. ამ არჩევნებისთვის და რამდენიმე მაჟორიტარი შევიყვანოთ საკრებულოში და მაჟორიტარი არ გეყოლებათ, ხო თქვენ იაგო? მე არ ფიქრობთ არც მაჟორიტარზე. აჰა, გასაგები. იბატონო. და ორივეს მინდა გკითხოთ კიდე და დავასრულოთ ეს თემა, აი კოორდინაციაო, რაღაცაო, დაცვის კუთხით კი არა. აი ოპოზიცია ისევ გავერთიანდეთ, ძველი სიმღერებს ფერის, ხო? ბოკერია და ვიღაცები გამელიაც რაღაცას ჩალიჩობს ალეკოს აპატია თუ რაღაცა თქვა ალეკოზე დღეს. არა, შეხვდნენ ერთმანეთს. შეურიგდა თუ რა ვიცი ჯორტიოზნას. ვერ გავიგე ესეთ გიჭი გასაკეთებს. რასაც ამბობს პირიქით აკეთებს და უკაი მაგას არა კარზე მნიშვნელობა. რო იყოს ეგეთი ამბავი, ისევ ძველი არღანი რო დაატრიალონ, რო ჩარმანკა რა, რო აი ისევ ერთად ოლიგარქის წინააღმდეგ და რაღაც ეგეთი თრუ რაღაცეები. ერთი რაც ნამდვილად ვიცით, რომ კანდიდატი ნაციონალური მოძრაობის ვინც იქნება ეს გამოვაცხადეთ, ჩვენ იმას ხვას არ დაუჭერთ. ეს არის უკვე ნათქვამი გამოცხადებული და შესაბამისად ჩვენი დღის წესრიგი გვექნება. ახლა კოორდინაციაში ვიღაცასთან შეიძლება ვიყოთ, ახლა კიშთან შეიძლება რაღაცეებზე შევთანხმდეთ, ვიღაც რაღაცას დავეხმაროთ ან ისინი დაგვეხმარონ. მოკლედ გააჩნია
იმ პოლიტიკურ პარტიას, ვისთან როგორი ურთიერთობა ჩამოგვიყოლებდა საბოლოოდ. იმიტომ რომ ეს გამოსtildeება მეს გამოაჩინა, ხო ვიღაცასთან გაკ სანდო და ნორმალური ურთიერთობა ვიღაცასთან, ან საერთოდ არ გაკ, ან ვერ გაკ და ასე შემდეგ. ჩვენ მე ამ წუთას ვერ ვხედავ მართლა არ არსებობს ამ წუთას ის მოცემულობა. ის როი ძივე დაბმოდეს. ხო საგადათ ერთ წყალში ორჯერ არ შედიან. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც კონკრეტული საკითხები არ იარსებებს, სადაც ძალიან ისეთი მჭიდრო თანამშრომლობა შემოქმედეს. თემატურ გულის შეიძლება არსებობდეს, აი მაგალითად შეიძლება არსებობდეს კანონ პროექტი, რომელიც უნდა გააჩერო, შემოიტანა ქართულ მოცნებამ, შენ სულ სხვა არგუმენტით არ გინდა ამის მიღება. ნაცებს როგორც წესი სულ სხვა არგუმენტით არ უნდათ, მაგრამ შეიძლება დაიმსხვრეს, რომ იმასაც არ უნდა. შედეგიც არ გინდა, შედეგი ეს გინდა. შეიძლება ასეთ და შეიძლება კი ასეთ ტიპის თანამშრომლობა მოგვე სრულად ნორმალურია ოპოზიციაში, მაგრამ გაერთიანება შერასაც ამბობდა. აი წინასაარჩევნოდ ერთად მხოლოდ ერთობით დავამარცხებთ რეჟიმს. ეს რაღაცა მე ამერთობას მე დავიჯერებ იმ დროს, როგორცაც ხო არც დაგვიჯერებია ბოლომდე ეს ერთობა სრულად შედგა. კიდან გამომდინარე რომ რაზეც შევთანხმდით მანამდე ოპოზიციასთან, თქვენ იცით რომ ჩვენ ვიყავით ამ ოპოზიციის იდეებით გაერთიანების ერთ-ერთი ორგანიზატორი. დავდიოდით ყველასთან, აგერ მახსოვს ლევანის და ჩვენს ბევრი ოფლი გვაქვს დაღვრილი ამ საქმეში, რომ ეს ხალხი შეგვითანხმებია იმაზე, რომ ნაცები რომ მოსულიყვნენ ხელისუფლებაში, მიშა არ მოსულიყვეს, რომ დავეჭირეთ. ამ ფიზიკურად ვაპირებდით ასე, ანუ ადამიანებს მოგვეხსნა განცდები, რომ აი რაღაც ვიღაცა რომ მოვა, რომ შეიცვალოს ხელისუფლება, არ შეგეშინდეს დაჭერის. მაგრამ ეს ფაქტობრივად არ გამოვიდა იქიდან გამომდინარე, რომ საკუთარი შეთანხმების ერთგული არ დარჩა ეს ხალხი. ხა მე ხო ნდობა უნდა დამიბრუნდეს, ეგრე მეტყვიან და ეგრევე დავიჯერე, ეგრე ხო არ არის. ძალიან სკეპტიკოსი ვარ, ხო, რაღაცნაირად. ხო და გამოცდილებას ეგეთი გაქვს ხა ამათან. რო არ ვიყო, მაშინ ხო ძალიან უცნაურად გამოიყურება ეს ყველაფერი. შესაბამისად, თუ ვინმეს მართლა რაღაცა ტიპის თანამშრომლობა უნდა, ეს ყველაფერი არის გასათვალისწინებელი. და როგორ მივალთ ამ პროცესის გათვალისწინებამდე და საბოლოოდ სად მიგვიყვანს, ეს ახლა არავინ არ იცის. ჯერ ჩვენი კოლეგები საერთოდ არც კი შემოსწავლამენ. ისე გულზე ხელი დაიდე და მითხარი, რომ აი სანამ არჩევნები იქნებოდა არჩევნების დღემდე, შენ ძალიან დიდი იმედი კი არა, შენ დარწმუნებულიც კი იყავი, შენს მაგივრად ლაპარაკობდა, თუ გინდა დამიდასტურე, თუ გინდა უარყავი, რომ მესამე ვადით ოცნება ვერ მოვიდოდ. ეგ განცდა კოალიციის გარეშე ვერ მოვიდოდ. ხო, მაგას მომბოთ, ხო. არა, კი, ხო ცხადია, ანუ იმის განცდა კი არ მქონია, რომ ნაციონალურ მოძრაობა მოვა ანაშენ. ამათ დაჭირდებოდათ კოალიცია და კარგი იქნებოდა ეგრე. მქონდა ეგ განცდა. არა, ეგ ძალიან კარგი იქნებოდა. კარგი იქნებოდა, ცუდი იქნებოდა, მე ზუსტად ვიცოდი, რომ აი ამ სიტუაციის შემკურე ჩოვლებრი მოიგებდა. არა, ოპოზიცია რო წესიერად მოქცეულიყო. აი, ეგ სხვა. ოპოზიციას რო უბრალოდ მართლა, აი წარმოიდგინეთ, მიშას რო გადაეწყვიტა, რომ ნუ მამენტ მოსულა თუ ერთპიროვნებად არ ვიქნები ხელისუფლებაში, ვიღაცები იყვნენ ასევე. ეს რო გადაეწყვიტა და მართლა ესე მოქცეულიყო, უბრალოდ ახლა ჩვენ საუბრობთ მიშას შეცვლაზე და გამოსწორებაზე, რაც მე მესმის, რომ შენ სიცილს იწვევს. მაგრამ ზოგადად ხო შეიძლება ადამიანს თავი სანამ ცოცხალი ხარ, გაქვს შანსი რამეს მიხვდე. კაი, მე ოპტიმიستი კაცი ვარ. კაი, დიდი მადლობა ბიჭებო, უხრმეს მადლობა. და იმედი მაქვს, რომ თქვენ გაცილებით უფრო აქტუალურები და სასარგებლოები და კონსტრუქციულები იქნებით, თუნდაც თქვენ ორი, ან თუნდაც თქვენი მცირე რიცხოვანი პარტიები, ვიდრე ეს გოდლა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა. გვინდა გავხდეთ მრავალრიცხოვანი. იმით რომ უფრო ეფექტურები ვიყავით.